დილამშვიდობისა. ეს საქართველოს პირველი არხია, თქვენ უყურებთ გადაცემას პირადი ექიმი მარი მალაზონია ჟესტურ ენაზე თარგმანით. დიახ, ჩვენ საუბრობთ ადამიანზე და ნებისმიერი ფრაზა, რომელიც ამ გადაცემაში გესმით, არის ადამიანის ჯანმრთელობისთვის და სიცოცხლისთვის განკუთვნილი. ჩვენ საუბრობთ ადამიანზე, ჩვენ საუბრობთ ადამიანის სიცოცხლეზე, საუბრობთ ადამიანის ჯანმრთელობასა და ცხოვრების ხარისხზე, იმიტომ რომ ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ღირებულება ნებისმიერ საზოგადოებაში. როდესაც ჩვენ საუბრობთ ადამიანის სიცოცხლის უზრუნველყოფაზე, ჩვენ მხედველობაში გვაქვს ყველა ის ფაქტორი, რომელიც ადამიანის სიცოცხლისთვის არის აუცილებელი და რასაკვირველია. ამ ფაქტორთა შორის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი არის კვება. წარმოუდგენელია ნებისმიერი ფორმის სიცოცხლე კვების გარეშე და წარმოუდგენელია სასიცოცხლო ფუნქციების შესრულება კვების გარეშე. ეს კანონზომიერება ვრცელდება ადამიანზეც და თითოეული ჩვენგანისთვის მოთხოვნილებათა იერარქიაში აუცილებლად პირველ საფეხურად უნდა გავითვალისწინოთ კვება. ამიტომ არის ჩვენს გადაცემაში აუცილებელი კომპონენტი კვება. ამიტომ არის ჩვენი გადაცემის ყოველდღიური ნაწილი კვებით შუქნიშანი. როგორც სიმბოლო, როგორც სურათხატი, როგორც ორიენტირი იმისთვის, რომ ვისწავლოთ საკუთარი ორგანიზმის მოსმენა, საკუთარი კვებითი მოთხოვნილებების გააზრება, ამ მოთხოვნილებების შესაბამისად კვების დაგეგმა და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ჩვენი ორგანიზმის საჭიროებების გათვალისწინება ჩვენი ცხოვრების ნებისმიერ ეტაპზე. და აი ასეთ შემთხვევაში ჩვენი კვებითი შუქნიშანი არა უბრალოდ ფერების სიმბოლოა, სამფერის სიმბოლო. არამედ ეს არის მრავალფეროვნება ცოდნისა და რეკომენდაციებისა, რომელიც ჩვენს ჯანმრთელობას, ჩვენი ოჯახის წევრების ჯანმრთელობას და საბოლოო ჯამში მთელი საზოგადოების ჯანმრთელობას წაადგება. არა მხოლოდ დღეს, არა მხოლოდ ახლა, არა მხოლოდ უშუალოდ თეფშთან ურთიერთობისას, არამედ გრძელვადიან პერსპექტივაში, როდესაც დღეს მიღებული სწორი გადაწყვეტილებებით კვებასთან მიმართებით ჩვენ უზრუნველყოფთ ჩვენი მომავლის ჯანმრთელობას. ამიტომ არის ასე გულდასმით შერჩეული ყველა რეკომენდაცია კვებასთან დაკავშირებით და ამიტომ გაჩნდა კვებითი შუქნიშნის გამოხმაურება ჩვენს გადაცემაში. არა უბრალოდ ჩვენ ვილაპარაკოთ კვებით შუქნიშანზე, არამედ შევაფასოთ რა იცის საზოგადოებამ კვებითი შუქნიშნის შესახებ და ამიტომ არის საინტერესო ლუკა ფანქველაშვილის სიუჟეტები ციკლი და ის სწორედ ამ ციკლიდან მორიგ ისტორიას გთავაზობთ დღეს. მე ვარ დაჩიღლონტი 11 წლის. მე ვარ ცოტნეღლონტი 9 წლის. თამარ ფოცხიშვილი 32 წლის, დაჩი და ცოტნეს დედიკო. დიდად არ მიყვარს ჭამა. ცოტნის ჭამა ცოტათი მიყვარს. ვცდილობთ ყოველგვარად, რომ ბოსტნეული სახით, ხილის სახით მიიღონ ჯანსაღი პროდუქტები და როგორც ასეთი ესე ვცდილობთ, რომ იყვებონ ჯანსაღად. მე მიყვარს ქათმის სალათის და ხილის ჭამა. არ მიყვარს სოსისი, კიდე კალბასი და რაღაცა ეგეთები. კაი და რა გიყვარს? რავი, დანარჩენი ყველაფერი. ჩიპსი მიგძალავენ ხოლმე, რომ არ ჭამო. ბორს ნონებიან სულ ჭამ რომ სასარგებლო. გვაქვს თვეში ერთხელ ერთი დღე, რომელიც აქვთ დაშვებული, რომ არაჯანსაღად იყვებოთ, მაგრამ არის ეს თვეში ერთხელ და ამით ვცდილობთ, რომ ეს დავიცვათ ჯანსაღი კვება ამით. თორე ისე ძალიან რთულია, თუ გინდ სკოლა, თუ გინდ წასვლა სადმე, გვიწევს არაჯანსაღად კვება. ბურგალურსაც დავდებ მწვანეზე და წითელსაც. წითელი და მწვანე ბულგარული, იმიტომ დავალაგე მწვანეზე, რომ ის არის ბოსტნეული და არის ჯანსაღი. ქათმის ხორცს დავდებ მწვანეზე, ხორცს დავდებ მწვანეზე. ხორცი დავდე მწვანეზე, რადგან ის ბევრ სიძლიერეს შეიცავს და უნდა ჭამოს ადამიანმა. ბოსტნეულს ვფიქრობდი ნამდვილად და ხორცი არ მეგონა, რომ დადებდნენ მწვანეზე, მეგონა, რომ დადებდნენ ყვითელ ფერზე, მაგრამ დადეს მწვანეზე და ძალიან გამიხარდა. ვაშლს, ფორთოხალს და ავოკადოს დავდებ მწვანე ფერზე, ჯანსაღად. ავოკადო მიყვარს, მაგრამ ხშირად არ ჭამ. ჩემს ძმაზე უფრო ხშირად ჭამ ხოლმე ავოკადოს. ჯანსაღი ცხიმებია და რაც არ არის ბევრ ხილში, არის ავოკადოში და ამიტომ ჯანსაღი ცხიმებისთვის კარგია და იღებენ ამით. ცოტნე ნაკლებად, მაგრამ დანჩის ძალიან უყვარს. ფორთოხალს დავდებ მწვანეზე. ფორთოხალი იმიტომ დავდებ მწვანეზე, რომ
ჯანსაღია. ყველს დავდებ მწვანე ფერზე. ყველი დავდებ მწვანეზე, რომ სასარგებლო. რაც შეეხება პურს, დავდებ ნეიტრალურზე, ყვითელზე. პური დავალაგე ყვითელზე, რადგან ის არც ისე ჯანსაღია. პურში, ანუ ყოველდღიური მომხმარებისთვის ვიყენებთ, რა თქმა უნდა, მაგრამ არის არაჯანსაღი ფქვილი, შაქარი, ბევრი რაღაცა დანამატი, რომელიც არ არის სასარგებლო. კრუასანს დავდებ ყვითელზე, არაჯანსაღია, იმიტომ რომ შიგნით არის შოკოლადის კარგი. აი, მაგრამ დადე ყვითელზე და ხან შეიძლება და ხან არა? რა ზოგჯერ ჭამ, ზოგჯერ არა. დონატებს დავდებ წითელ ფერზე. დონატები, რადგან ის შეიცავს ბევრ არაჯანსაღ ნივთიერებს და არ შეიძლება რომ ჭამოს ადამიანმა. გამაკვირვა ძალიან ტკბილმა პროდუქტმა, რომ წითელზე დადეს, იმიტომ რომ ძალიან უყვარს ორივეს ტკბილი და ვცდილობთ სახში გამომცხვარი მიირთვან და სახში მომზადებული, მაგრამ დონატებს და კრუასანს თუ დადებდნენ წითელზე და ყვითელზე, ნახდათ არ მეკონა. მე მომეწონა ამ გადაცემაში ყოფნა და კიდე მინდა რომ ერთხელ მოხდე. ბავშვებთანაც დამეხმარება, რომ აი გავახსენებ აქ რო ვიყავით, აი ესე დავდეთ და მოდი ეს არაჯანსაღია, ეს ჯანსაღი და დაგვეხმარება სახშითაც და ყოველდღიურ ცხოვრებაში ეს ფერები იმაში, რომ ვიყვებოთ ჯანსაღად. მარია ექიმი რო ნახავს ამ ვიდეოს და მოგცემს შენიშვნებს, აუცილებლად გავითვალისწინებ. ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან ბევრ რჩევებს გვაძლევს ხოლმე, როცა ვუყურებთ თქვენს გადაცემებს და იმედია, რომ კარგ რჩევებს მოგცემთ და გავითვალისწინებთ მთელი ოჯახი და რა თქმა უნდა ბავშვები უპირველეს ყოვლისა. სიმართლე გითხრათ, ძალიან მიხარია ოჯახების ასეთი დამოკიდებულება კვების შუქნიშნის მიმართ. ძალიან მომწონს, როდესაც რამდენიმე თაობა იყრის ხოლმე გადაცემაში თავს. მე უნდა გავამხილო და აბსოლუტურად გულწრფელად გითხრათ, რომ ეს მასალა ჩემთვისაც არის ხოლმე მოულოდნელი და უკვე როდესაც მომზადდება, მხოლოდ მაშინ ვნახულობ, თქვენთან ერთად ახლა ვნახულობ და მიყალიბდება შთაბეჭდილება, რომელსაც სიამოვნებით გაგიზიარებთ. უპირველეს ყოვლისა, თუ დააკვირდებით, მიუხედავად იმისა, რომ ერთ ოჯახებში იზრდებიან შვილები, დედმამიშვილები, ძალიან მნიშვნელოვანია მათი განსხვავების გათვალისწინება, მათი თავისებურებების გათვალისწინება და მე ადვილად შევნიშნე, რომ ქალბატონი თამარი ამას ითვალისწინებს. საყურადღებოა ის, რომ დაჩი და ცოტნე განსხვავებულ დამოკიდებულებას ავლენენ საკვების მიმართ. ერთს უყვარს ჭამა, მეორეს ნაკლებად უყვარს. მაგრამ მიუხედავად ამისა, მათ ფრაზებში იგრძნობა, როგორი გავლენა აქვს მაგალითად ოჯახში დამკვიდრებულ ტრადიციებს. ჩიპს არ მაჭმევენო, ესეთი რეპლიკა იყო. ეს იმას ნიშნავს, რომ გარკვეული პროდუქტების მიმართ ოჯახში არის დამოკიდებულება, რასთან დაკავშირებითაც დედიკო მათ რჩევებს უზიარებს ხოლმე. მნიშვნელოვანია ის, რომ მათ მოახერხეს დაჩიმ და ცოტნემ და დედიკოც კი გააკვირვეს ამ გადაცემაში, თუნდაც იმით, რომ სრულიად მოულოდნელად მწვანე ზონაში მათ განათავსეს ისეთი პროდუქტი, რომლის მიმართ ეტყობა მაინც კეთილგანწყობით არ გამოირჩევიან, მაგალითად ხორცი. და ყვითელ-წითელ ზონაში გადაანაწილეს სხვადასხვა სახის ნუგბარი და სასუსნავი, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან უყვართ. ეს იმას ნიშნავს, რომ კვებით შუქნიშანმა მაინც იმოქმედა მათზე და უბიძგა, რომ ოპტიმალური გადაწყვეტილებები მიიღოთ აქ, ამ სტუდიაში. ასეთ გადაწყვეტილებებს რასაკვირველია ჩვენ ყოველთვის სიხარულით ხვდებით ხოლმე, თუნდაც იმიტომ, რომ ვიცით ამას მოჰყვება თავისი გაგრძელება. მით უფრო რომ დედიკომ დიდი სიბრძნე გამოიჩინა და მან თქვა, რომ თვეში ერთხელ აძლევს საშუალებას თუნდაც არარეკომენდებული პროდუქტები მიირთვას. მე ვისარგებლებ შემთხვევით და ვიტყვი, რომ ეს არის ძალიან გონივრული გადაწყვეტილება, როდესაც ჩვენ არა აკრძალვის, არამედ განმარტების გზით მივდივართ. ერთხელ გამოყენებული პროდუქტი ნამდვილად არ ქმნის სასიცოცხლო რისკებს და ნამდვილად არ არის დამანგრეველი ჩვენი ორგანიზმისათვის, თუ ის არ არის უკიდურესად მომწავლავი ნივთიერება. ყველა დანარჩენ შემთხვევაში ზომიერი დამოკიდებულება, ფრთხილი დამოკიდებულება
დამზოგავი დამოკიდებულება და დამოკიდებულება, რომელიც ურთიერთშეთანხმებაზეა დაფუძნებული, ოჯახში საუკეთესო კვების მოდელს აყალიბებს და ეს ნიშნავს, რომ ჩვენ გვაქვს განტვირთვის დღეებიც და გვაქვს დატვირთვის დღეებიც, მათ შორის ისეთი პროდუქტებით, რომელიც გამორჩეულად უყვართ პატარებს. თუმცა ვისარგებლებ შემთხვევით და პურთან დაკავშირებით უნდა ვთქვა. სამწუხაროდ საზოგადოება შეეჩვია, რომ პურის ფქვილი არის სალანძღავი პროდუქტი და პურის ფქვილი ცუდი და არასასარგებლოა. გაჩნია ხორბალს, გაჩნია ფქვილს, გაჩნია პურს მომზადებისას. თავისთავად მარცვლეული და ბურღულეული ჩვენი ჯანმრთელობისათვის აუცილებელი კომპონენტია, მათ შორის რასაკვირველია ხორბალი. თუ ადამიანს რაიმე უკუჩვენება არ აქვს, ან შეზღუდვა ამ პროდუქტის გამოყენებასთან დაკავშირებით და კიდევ ერთი, პურის ფქვილი კი არ არის გასალანძღი პროდუქტი, ან უარსახალფი პროდუქტი. ეს არის პროდუქტი, რომელიც სწორად გამოყენებას მოითხოვს და მაგალითად მთლიანი მარცვლეულისგან დამზადებული პურიც და სხვა პროდუქტებიც გახლავთ ერთ-ერთი საუკეთესო და მთავარი რეკომენდებული საკვები ჯგუფი ნებისმიერ თანამედროვე კვებით რჩევებში. ამის გათვალისწინება გვჭირდება ჩვენც და ამიტომ სწორი ზომიერი დამოკიდებულება მომზადების წესის გათვალისწინება, პროდუქტის სწორი შერჩევა არის ზუსტად იმ რისკების შემომცირებელი, რომელსაც სავარაუდოდ ოჯახი ითვალისწინებს. ეს იყო ის მოკლე შეფასება, თუმცა მე მგონი მაინც და მაინც მოკლედ არც გამომივიდა, რომელიც ამ კვებით შუქნის შანსს ახლდა და ჩვენ ტრადიციულად გავაგრძელებთ იმ თემაზე საუბრით, რომელიც შესაძლოა ძალიან ბევრ ოჯახს ეხება და ძალიან ბევრ ორსულს ეხება, თუ მათ აქვთ ჯანმრთელობასთან დაკავშირებული კონკრეტული პრობლემა, ან თუ ეს პრობლემა უშუალოდ ორსულობის დროს გაჩნდა. ორსულობა მდგომარეობა, განსაკუთრებული მდგომარეობა. ჩვენ ამას ხაზს უსვამთ, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვთქვათ, ორსულობა არ არის დაავადება. ორსულობა არ არის ავადმყოფური მდგომარეობა. ეს არის განსაკუთრებული ფიზიოლოგია, განსაკუთრებული ამოცანებით, რომელიც ყველამ უნდა გაითვალისწინოს. არა მარტო მომავალმა დედამ, არამედ ოჯახმა, საზოგადოებამ იმისათვის, რომ ორსული ორ სიცოცხლეზე პასუხისმგებელი ქალბატონი, სულ ცოტა ორ სიცოცხლეზე პასუხისმგებელი ქალბატონი იყოს მაქსიმალურად დაცული. და ასეთ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ცოდნა, რომელიც უამრავი პრობლემის ამოცნობის, თავიდან აცილების და უკეთ მართვის შესაძლებლობას გვაძლევს. ამას ემსახურება ცნობადობის დღეები, რომელსაც ჩვენ სისტემატურად ვუბრუნდებით, არა იმიტომ, რომ ეს კალენდარშია მონიშნული, არამედ იმიტომ, რომ დანამდვილებით ვიცით. ცოდნა შეუძლია ჯანსაღი ცხოვრების ჩამოყალიბება, იმიტომ რომ განათლება ჯანსაღი ცხოვრების წესის ერთ-ერთი ფაქტორია. და თუ ჩვენ საუბრობთ განათლებაზე, საზოგადოების ცოდნის გაძლიერებაზე, მაშინ ცნობადობის დღეები განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. მაგალითად, როდესაც საუბრობთ ცნობადობის დღეზე, კი არა, ცნობადობის თვეზე, რომელსაც მთლიანად მაისი ეძღვნება. დიახ, მაისი ყოველწლიურად ცხადდება როგორც პრეეკლამპსიის ცნობადობის დღე. თქვენ გახსოვთ, ჩვენ ამ თემაზე არაერთხელ გვისაუბრია და დღევანდელ გადაცემაშიც სტუმართან ერთად შევეხებით ამ საკითხს. თუმცა პრეეკლამპსიის ცნობადობა ეს არის უზარმაზარი შესაძლებლობა პრობლემის თავიდან ასაცილებლად და პრობლემის დროულად ამოსაცნობად. მით უფრო რომ მაისი არა უბრალოდ მთლიანად თვე ეძღვნება ამას, არამედ მაისში არის კონკრეტული თარიღი 22 მაისი, როდესაც საგანგებოდ მთელი მსოფლიო აღნიშნავს პრეეკლამპსიის საერთაშორისო დღეს. ჩვენ ტრადიციულად მაისის დადგომიდან ვემზადებით ხოლმე ამ ინფორმაციის თქვენთვის გასაზიარებლად და წელსაც არ ვარღვევთ ამ ტრადიციას და ვსაუბრობთ ისეთ საკითხზე დღეს, ისეთ თემაზე, რომელიც თავისთავად არ გახლავთ პრეეკლამპსია, მაგრამ თავისი განვითარების გარკვეულ ეტაპზე გულისხმობს ამ ცოდნის აუცილებლობას და ამ თემაზე უკვე სტუმართან ერთად გავაგრძელებთ. როგორც დაგვირდით, დღეს ჩვენ სტუმართან ერთად ძალიან საინტერესო საკითხზე უნდა ვისაუბროთ. საკითხზე, რომელიც მიუხედავად ერთი სახელწოდებისა, ძალიან ბევრ წახნაგს გულისხმობს და აერთიანებს და თქვენ თავად დარწმუნდებით, რომ შემთხვევით არ შევარჩიეთ ეს თემა, მით უფრო ცნობადობის თვის ჭრილში. და დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი
გახლავთ ჩვენი გადაცემის ძალიან დიდი ხნის მეგობარი და გულშემატკივარი მიან გინეკოლოგი პროფესორი მამუკა ნემსაძე. დილამშვიდობისა მამუკა. დილამშვიდობისა მოგესალმებით. მადლობა რომ მობრძანდით დღეს ჩვენთან გადაცემაში, მადლობა რომ ამდენი წელია ჩვენთან მეგობრობთ და თანამშრომლობთ და მადლობა რომ ჩვენ არ ვარღვევთ ტრადიციას, როდესაც ცნობადობის თარიღებზეა საუბარი. წლების მანძილზე ჩვენ პრეეკლამპსიის მსოფლიო დღესთან დაკავშირებით, ცნობადობის თვესთან დაკავშირებით ყოველთვის ვიკრიბებოდით. დღეს ჩვენ ამ თემაზე რა არის, როგორ უნდა ამოვიცნოთ და ასე შემდეგ ამ კონტექსტში არ ვსაუბრობთ. თუმცა საუბრისთვის მე შემოგთავაზეთ თემა, რომელიც გარკვეულწილად ამ პრობლემასაც გულისხმობს და აერთიანებს. დღეს ჩვენ უნდა ვისაუბროთ ორსულობასა და დიაბეტზე ორი განსხვავებული წახნაგის აღქმით. ერთ შემთხვევაში, როდესაც დიაბეტის მქონე ქალბატონის ორსულობაზეა ლაპარაკი, ანუ როგორ უნდა იმართოს ორსულობა და მშობიარობა დიაბეტის ფონზე და მეორე მხრივ, როდესაც ორსულობის დროს ვითარდება დიაბეტი და მას გესტაციურ დიაბეტს უწოდებენ. მოკლედ, დიაბეტისა და ორსულობის ურთიერთობა სხვადასხვა შემთხვევაში მოითხოვს თუ არა განსხვავებულ ცოდნას, განსხვავებულ მიდგომას და რამდენად ხშირი და აქტუალურია ეს პრობლემა. პირველ რიგში გილოცავთ ახალ სტუდიაში განმოგზავნებას და ეს იყო ჩემი ფეხი. საინტერესო თემაა და ფრიად საინტერესო მიდგომა ისეთი ძიმე დაავადებისადმი, როგორც არის პრეეკლამპსია. მოდი ამას მივუდგეთ სხვა უფრო სისტემური დაავადებით, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია და ბოლო საუკუნეებში უფრო ხელსასახები გახდა ცხოვრების სტილის შეცვლით. ისევ და ისევ მივდივართ ცხოვრების სტილზე, რომელიც გულისხმობს მეტი კალორიების მიღებას, ნაკლებ მოძრაობას, ნაკლები ფიზიკურ სამუშაოს შესრულებას, ენდოკრინული და სხვა ბიოლოგიური საფრთხების შემცველი მდგომარეობაში ცხოვრებას, საკვები ნივთიერების, საკვების უშუალოდ პროფილის შეცვლას, ტექნოლოგიურად დამუშავებულ საკვებს და ბოლო-ბოლო მივადგებით ისევ იმას, რომ ჯანსაღი ცხოვრების წესის დარღვევის შედეგად ვითარდება ეს მდგომარეობა, როდესაც ორსულს და არაორსულს ადამიანს უღერთარდება შაქრის დონის მომატების დაავადება. როდესაც ორგანიზმში არსებული ერთ-ერთი ჯირკვალი, პანკრეასი და მის მიერ გამომუშავებული ინსულინი ვერ უზრუნველყოფს ამ შაქრის დონის დაქვეითებას ორგანიზმში. ეს უფრო მეტად ცხადია ტიპი 2-ს ეკუთვნის ცხოვრების წესთან ასოცირება და არა ტიპი 1-ს, როდესაც ავტოიმუნური პროცესია და ნაწილობრივად გენეტიკურად დეტერმინირებული, ანუ ოჯახური ანამნეზი, როდესაც ოჯახის წევრებს, დედას, ბებიას აღენიშნება პირველ რიგის ნათესავებს აღენიშნება შაქრიანი დიაბეტი და უკვე ამ ინდივიდს, ამ ფენოტიპს ჩვენს პაციენტს უვითარდება შაქრიანი დიაბეტი. შაქრიანი დიაბეტის ფონზე პრეგესტაციური, ანუ ორსულობამდე არსებული დიაბეტი განსაკუთრებით მძიმედ აღსასვამს ქალის ჯანმრთელობას. უნდა გავითვალისწინოთ, ეს არის ოქსიდაციური სტრესი, ანუ ჟანგბადის უკმარისობით განვითარებული სტრესი, რომელიც პირველ რიგში ენდოთელიუმს, ანუ სიზრაღობის კედლებს აზიანებს. ამის შედეგად და ორგანიზმში მიმდინარე ამ დიფუზური ცვლილებების შედეგად ორსულობის დადგომისთანავე საკმაოდ დიდ დარტყმას აყენებს ნაყოფის ნერვულ ქსოვილებს, რომელსაც სწორედ ეს ოქსიდაციური სტრესი, რომელიც პრეგესტაციური დიაბეტის, პირველ ტიპის დიაბეტის დროს ვერ ვითარდება სწორედ და ძალიან ხშირია ასეთ შემთხვევებში ნერვული მიზის დეფექტი. ჩვენ არაერთხელ ვისაუბრეთ ფოლიმშავის დეფიციტსა და ფოლიმშავის პრევენციის ერთ-ერთ მეთოდზე, რომელიც ნერვული მიზის პრევენციას, პათოლოგიის პრევენციას ახდენს, მაგრამ მდგომარეობა, რომელსაც პირველ ტიპის დიაბეტი გულისხმობს, ამ შემთხვევაში შეიძლება ესეთი ეფექტური არ აღმოჩნდეს ეს ფოლიმშავის მიღება. იმიტომ რომ ორგანიზმში უკვე არსებული ოქსიდაციური სტრესი საკმაოდ აზიანებს ენდოთელიუმს, სიზრაღებს და ამასთან ერთვის მეორე არანაკლებ მძიმე გართულება, რომელიც მოყვება ოქსიდაციურ სტრესს, ეს არის პრეეკლამპსიის განვითარება. როგორც გავახსენოთ რა არის პრეეკლამპსია და ორსულობის დროს მომატებული არტერიული წნევის მაჩვენებელი, რომელიც პრინციპში ეს არის აისბერგის მწვერვალი, რომელიც ორგანიზმში მანამდე არსებული უკვე მთელი ორგანოების, კიდურა ორგანოების, კერძოდ ღვიძლის, თირკმლის, თავის ტვინის, ძვლის ტვინის, ფილტვების დაზიანებით არის პირობადებული. აი, შემდგომ ვითარდება ეს არტერიული წნევის მომატება, რასაც ჩვენ უკვე პრეეკლამპსიას ვეძახით. ანუ სისტემური ცვლილებები, რომელიც
უკვე დაწყებული აქვს პირველი ტიპის დიაბეტს. როდესაც ამ რისკებს ვითვალისწინებთ, ჩვენ და ამ რისკებზე ვსაუბრობთ, ჩვენ ამოცანა გვაქვს სწორედ ამ ცოდნის გათვალისწინებით მაქსიმალურად შევინარჩუნოთ ქალის ჯანმრთელობა, უზრუნველყოთ ნაყოფის ჯანმრთელობა და განსხვავებულია ასეთ დროს ტაქტიკა, სტრატეგია, რომელსაც ექიმი ირჩევს და რომელიც თავად უნდა გაითვალისწინოთ ორსულმა ქალბატონმა და მისმა ოჯახმა. მემხედველობაში მაქვს ტიპი 1-ის, ანუ პირველი ტიპის დიაბეტის ფონზე განვითარებული ორსულობის დროს. იმიტომ რომ ჩვენი საუბარი ხომ არ არის იმისთვის, რომ შევაშინოთ ქალბატონები. ჩვენი ამოცანაა მაქსიმალურად დამშვიდნენ, იმიტომ რომ ამის შესახებ სამედიცინო საზოგადოება ინფორმირებულია და მომზადებულია. პირველ რიგში ჩვენს ქალბატონებს უნდა უთხრათ, რომ პირველი ტიპის დიაბეტი არ არის ორსულობის უკუჩვენება და ეს არ ნიშნავს, რომ ისინი განწირული არიან უნაყოფებისკენ. არაერთი ორსული, არაერთი პაციენტი მყოლი, რომელთაც 1, 2, 3 ორსულობა ჰქონდათ პირველი ტიპის დიაბეტზე. რა თქმა უნდა, თუ პირველი ტიპის დიაბეტს ხანგრძლივი ანამნეზი აქვს დაწყებულია ბავშვობიდან, მან შეიძლება სიზარღვები დააზიანოს და გააჩნია ფენოტიპს, როგორ აზიანებს ის თირკმელს, ბადურას, სიზარღვოვან სურათს მთლიანობაში და ამქიდან გამომდინარე, რამდენად ჯანმრთელი მივა ორსული ქალბატონი ორსულობამდე. სათანადო განათლება აქვთ უკვე მათ. ეს არის პოპულაცია, რომელთაც უკვე თვით არეგულირებენ ინსულინის დოზირებას, ისინი მუდმივ მონიტორინგის ქვეშ არიან გლუკოზის კონცენტრაციის, თვითონვე ახერხებენ ინსულინის დოზის კორექციას. ისინი ყველანი პრინციპში ინსულინის სხვადასხვა ტიპზე იმყოფებიან, ინსულინის მკურნალობის სხვადასხვა ტიპზე იმყოფებიან და კარგად არეგულირებენ შაქრის კონცენტრაციას. თუმცა ორსულობა როგორც ძალიან სპეციფიური მდგომარეობა დამატებით გამოცდებს უწყობს მის ორგანიზმს და იმ ექიმსაც, ვისაც ამ ორსულის მართვა ავალია. მთელი ეს ჰორმონალური სპექტრი, რომელიც ორსულობის დროს გამომუშავდება პლაცენტის მიერ და ეს ძალიან მნიშვნელოვანი ადაპტაციური, ეს არის ფაქტიურად ელჩი ნაყოფსა და დედას შორის. და დედას კარნახობს როგორ უნდა მოიქცეს, რა სახის საკვები მიაწოდოს ბავშვს და აი ამ ჩდება ის პრობლემა, რომელთაც ნაყოფის ენერგეტიკით უზრუნველყოფის, ანუ გლუკოზით უზრუნველყოფის, როგორც ძირითადი ენერგეტიკის წყარო და ნაყოფის ნერვული ქსოვილი სწორედ მარტო გლუკოზით, ექსკლუზიურად გლუკოზით იკვებება. შესაბამისად, ამ ნივთიერების დონის შენარჩუნება და ბავშვთან მისი გადაცემა არის ამ ჰორმონების მიზანი. და ეს ჰორმონები ყველანი ცდილობენ მომატონ სიხში გლუკოზის კონცენტრაცია და საწინააღმდეგო მხარეს რჩება მხოლოდ ინსულინი, პანკრეასი, რომელიც ამ ერთი ინსულინით ებრძვის შაქრის მომატების დონეს და ყველა იმ ჰორმონს, რომელიც ორსულობაში გამომუშავდება, ეს არის პროგესტერონი, ესტროგენები, ეს არის პლაცენტალურის დისჰორმონი და ძალიან ბევრი ნივთიერება, რომელიც მიმართულია იმისათვის, რომ ის პატარა ნაყოფი, რომელიც ჩაისახა, გაზარდოს წარმატებით და მისი ქსოვილებიც კარგად იყოს მომარაგებული. ამ საწინააღმდეგოდ უწევს ინსულინს და ექიმსაც იმ ინსულინის დოზის მომატება, რომ გლუკოზა იყოს ნორმის ფარგლებში. ამ მექანიზმს თუ გავყვებით, რაც თქვენ ახლა ორსულობის დროს პანკრეასის დატვირთვაზე, გლუკოზით გამოკვების პასუხისმგებლობაზე იყო საუბარი და მიუთითებს იმას, რომ ეს არის ის განსაკუთრებული ურთიერთობა, რომელიც დედასა და შვილს შორის მყარდება მთელი ორსულობის განმავლობაში, რამდენად არის დაკავშირებული მეორე თემა, რომელიც უკავშირდება სწორედ ორსულობის პერიოდს და უკავშირდება დიაბეტის იმ ვერსიას, რომელიც სწორედ ორსულობასთან არის ასოცირებული. და განსხვავებულია თუ არა ასეთ დროს მიდგომა და მართვა. ამას გესტაციური შაქრიანი დიაბეტი ეწოდება. ის ვითარდება ორსულობის დასაწყისში, ორსულობის უფრო სწორად მეორე ტრიმესტრში გამოვლინდება, მეორე ნახევრიდან გამოვლინდება, მეორე მესამედიდან ასე ვთქვათ. და ეს არის გარდამავალი მდგომარეობა, როდესაც ორსულობის დასრულებისთანავე შაქრის მაჩვენებლები ნორმას უბრუნდება. თუმცა არ უნდა დაგვაიწყდეს, რომ ეს ორსულობა, როგორც სხვა ასევე პანკრეასის გამოცდა ორსულობის განმავლობაში. ყველას გვაქვს სუსტი წერტილი. მათ ვისაც უვითარდებათ პრეეკლამსია ორსულობაში, დიდი შანსი აქვს, რომ ცხოვრების შემდგომ პერიოდში განუვითარდეს კარდიოვასკულარული გულსირთვათა დაავადებების ადრეული საწყისი. მათ ვისაც გესტაციური დიაბეტი უვითარდებათ ორსულობაში, საკმაოდ დიდი 20%-ამდე შანსი აქვს, რომ განვითარდეს
მეორე ტიპის დიაბეტი. ეს არის გარკვეული სიგნალი ქალის ორგანიზმისთვის, რომ აი ეხლა კი გამოგცადე, ეხლა კი ჩააბარეს გამოსდა, მაგრამ აი შემდგომ როგორ მოიქცევი. იმიტომ რომ ასეთ ორსულებს, რომელთაც ერთხელ განუვითარდათ გესტაციური შაქრიანი დიაბეტი, 30%-ში იგივე შანსი აქვს, რომ მეორე ორსულობას იგივე განვითარდეს. ეს არის მისი სუსტი წერტილი. ეს არის მისი ახილეფსის მყესი და შესაბამისად გვიჩვენებს ცხოვრების წესის მოდიფიცირება როგორ მოვახდინოთ. თუ ჩვენ აგვესმის ექიმის ვერ წავიკითხავთ სტატიას ან არ დაუჯეროთ ჩვენს ახლობლებს, ჩვენ თავს მაინც დაუჯეროთ, რომ აი ნახოთ, აი ვერ გავაკეთე ერთჯერ პირველ ჯერზე სწორედ და განვითარდა შაქრიანი დიაბეტი, გესტაციური შაქრიანი დიაბეტი. მოდი მეორჯერ სწორედ მაინც მოვიქცეთ. ასე რომ ეს ნიუანსები, რაც გესტაციური შაქრიანი დიაბეტს ეხება, ეს არის ორსულობისოს წარმოშობილი მდგომარეობა, ისევ ორსულობის ჰორმონებით გამოწვეული, საჭირო ჰორმონებით გამოწვეული, იქ არაფერი არ არის არასაჭირო. მაგრამ შემდგომში ამინსულარული უკმარისობის გამო თუ პაციენტს გარკვეული რისკები აქვს, გარკვეული რისკები აქვს, აი სწორედ მათ ვითარდებათ. ესენი არიან პაციენტები ჭარბი წონით. პაციენტები, რომელთაც აღინიშნებათ ოჯახური ანამნეზი შაქრიანი დიაბეტის. დედას, მამას, ბებიას, ბაბოს აქვთ ეს დაავადება გადატანილი. პაციენტს, რომელსაც წინა ორსულობაში რატომღაც აუხსნელი მტრაჩობადობა ჰქონდათ. ასეთ პაციენტებში პირველი ვიზიტისთანავე ჩვენ უნდა შევისწავლოთ ეს რისკ ფაქტორები და სწორი გამოკვლევა ექიმის მიერ დასმული სწორი შეკითხვები და სწორი აქცენტები საშუალებას გვაძლევს შემდგომ სწორი რეკომენდაცია მივცეთ ამ ქალებს. აი როგორ უნდა მოიქცენ ორსულობაში. ეს შეიძლება ძალიან წააგავდეს იმ რეკომენდაციას, რომელსაც ყველა ორსულს ვაძლევთ ჯანსაღი ცხოვრების წესის თვალსაზრისით და სწორედ ეს არის გამოსავალი, ეს არის იმ კვებითი რეკომენდაციების საწყისი, რომელსაც ჩვენ და განსაკუთრებით პაციენტებს, სადაც ნავარაუდები შეიძლება იყოს მეორე ტიპის დიაბეტის განვითარება, მათ შევურჩიოთ. ამისთვის სპეციალური შტატი არსებობს ბევრ ქვეყანაში. ნუტრიციოლოგები, კვების სპეციალისტები, რომლებიც სწორედ მათ მოარგებენ იმ კვების რეჟიმს, მათი ეთნიკური, რელიგიური, კულტურალური თვისებებიდან გამომდინარე, სად იმყოფებიან და სად ცხოვრობენ. მაგალითად, სუშის ჭამას ვეკითხები ახლა და ორსულები შეიძლება ვჭამო ორსულობაში სუში. მოდი, სხვადასხვა ძალიან საინტერესო კითხვა, იმიტომ რომ ნედლი პროდუქტების, თერმულად დაუმუშავებელი პროდუქტების შესახებ რეკომენდაცია ორსულებთან დაკავშირებით არ არის გაცემული. უფრო მეტიც, ჩვენებური ჭყინტი ყველიც კი ორსულებთან მიმართებაში ძალიან ფრთხილად არის შესარჩევი, თუ არ არის სტერილიზებული ან პასტერიზებული მაინც. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. კარგი თემა წამოჭერით, ბატონო მამუკა. მე სიამოვნებით გავაგრძელებდი, უბრალოდ უნდა მოვასწროთ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხების, ასე ვთქვათ, განხილვა, რომელიც შესაძლოა არ არის საზოგადოებისათვის ხშირ შემთხვევაში პრობლემასთან ასოცირებული. მე რა მაქვს ხედელობაში, როდესაც თქვენ ბრძანებდით ცხოვრების წესთან დაკავშირებულ რეკომენდაციებს, რა თქმა უნდა, თქვენ ამაზე ხშირად საუბრობთ ხოლმე ჩვენს გადაცემაში წლების მანძილზე და მე ვისარგებლებ შემთხვევით და კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ყველა ის პრობლემა, რომელიც თქვენ ახსენეთ, იქვე მონიშნეთ როგორც ზონა, რომლის გადალახვა შეგვიძლია თუ ჯანსაღი ცხოვრების წესის პრინციპებს გაითვალისწინებს ქალბატონი და თუ იცის თავისი რისკების შესახებ, თავისი ცხოვრების წესით ამ რისკებს მაქსიმალურად აიცილებს თავიდან. ამას ემსახურება ეს საუბარი, მაგრამ პრობლემასთან რომ არ არის ასოცირებული, ძალიან რომ მოგწონს და გვიყვარს და ამ დროს არ ვითვალისწინებთ დღევანდელ თემასთან კავშირს, ეს არის კარგად ჩამრგვარებული, ჩაპუნტულებული ახალშობილები. ეს ტენდენცია მაინც არის ჩვენ საზოგადოებაში, როდესაც ნაყოფი იბადება დიდი, რეალურად ახალშობილი არის დიდი. 4 კილოასზე მეტი. დიახ. მოდით აი ეს საკითხიც დავუკავშიროთ დღევანდელ თემას და ვთქვათ, რომ დიახ შესაძლებელია ეს იყოს კავშირში იმ პრობლემებთან, რომელზედაც დღევანდელი ჩვენი გადაცემა არის აგებული. დიახ, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გართულება, საამენო გართულება, რომელიც სწორედ გესტაციურ შაქრიან დიაბეტს ან კარგად ვერ გაკონტროლებულ პირველი ტიპის შაქრიანი დიაბეტის ორსულობის განმავლობაში უთვითარდებათ, ეს არის ნაყოფის მაკროსომია, ანუ ჭარბი ზრდა.
ეს არის როდესაც ნაყოფი იზრდება 4 კილოზე მეტი. ეს არის მდგომარეობა, როდესაც ნაყოფი თავის ზომების გამო კარგად შეიძლება ვერ შეესაბამოს სამშობერ არხს. ვერ განვითარდეს კარგად სამშობერ მოქმედება და ხშირად დაჭირდეთ პირველი ორსულობაზე საერთო კვეთის ოპერაცია. ან მშობიარობის დროს დაჭირდეს დამატებითი სამიანო ჩარეები, სამშობიარო მოქმედების სტიმულაცია სათანადო მედიკამენტებით, ან განვითარდეს რბილი სამშობიარო გზების საშოს საკმაოდ ღრმა და მძიმე დაზიანებები. ეს ჭარბი წონა გარდა იმისა, რომ ნაყოფი დიდია, ნაყოფის პროპორციების გარკვეულ დარღვევას იწვევს. ეს არ არის ასოცირებული სიმაღლით რაღაც პათოლოგიებთან, მაგრამ არის ნაყოფის მხრის სარტყელი გაცილებით მეტად ვითარდება და შეადვითარდება ისეთ სამენგართულ, როგორც არის მხრების ჩაჭედვა, მხრების დისლოცია, ნერვული. დიდი მხრები აქვს პატარას და რა ქნას? აი მე ამას მოყვება მისი გამოსვლის გართულება და კისრის ნულის დაზიანება, აი ხელის დაზიანება მხრის ნულის ამბლის სახით და საკმაოდ მძიმე გართულება, რომ მთელი ცხოვრების განმავლობაში გაყვება ამ პატარას. ეს ყველაფერი, ამ ყველაფრის ნიველირება შეიძლება რა თქმა უნდა ისევ და ისე უბრუნდებით კვების რეჟიმს, ისევ და ისე უბრუნდებით კალორიების დათვალსა, სწორკვებას და ფიზიკურ აქტივობას ორსულობაში. ეს ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილია, შეჭიდულია სწორედ წონის მატებას და გესტაციური შაქრიანი დიაბეტის განვითარების რისკთან და ჯანმრთელი ცხოვრების წესის ნაწილია. ჩვენ ყოველთვის ვთავაზობთ ორსულებს, რომ ფიზიკური აქტივობა, თუნდაც მსუბუქი სახლში ვარჯიშები, ზედა სარტყლის ვარჯიშები, ცურვა, ზომიერი სიარული, 140 წუთი თვეში, ბოდიში კვირაში, ეს ხო არაფერი არის. ეს ძალიან მარტივად შეუძლია შეასრულონ და ეს მნიშვნელოვნად ამცირებს. აერობული ვარჯიშები კვირაში 3-ჯერ 20-30 წუთი მნიშვნელოვნად ამცირებს, 80% ამცირებს გლუკოზის შემცირებას სილში. ეს ნიშნავს იმას, რომ ხელის განძრევა მარტო საჭირო, ელემენტარული ხელის განძრევა საჭირო და ეს ფიზიკური აქტივობა შეამცირებს გლუკოზის შემცირებას სილში. გარდა იმისა, რომ ორსული ცდილობს სწორედ იკვებოს, გამოიყენოს რაციონში მეტი იყოს ხილი, ბოსტნეული, მთლიანი მარცვლეულისგან გამოცხარი პური და მარცვლეული ბარდა, დაბალწყიმიანი ხორცი, ფრინველის ხორცი, თევზი, ეს ყველაფერი ერთმანეთთან კავშირშია და საბოლოოდ გვაძლევს იმას, რომ გლუკოზის კონცენტრაცია ნორმალურია და ბავშვის ჭარბად არ იზრდება, ანუ ჯანმრთელად იზრდება და შემდგომში რო ხარიათ ნახეთ ჩემი ბავშვი რამხელა დაიბადა. ეს არის ძალიან დიდი გამოცდა დედის ორგანიზმის მეანის პირველ რიგში, რომ აი ამხელა ბავშვი როგორ ამშვენებდა და ხშირად თავის დაზღვევის მიზნით ხშირად მიმართავს ხოლმე ასე შემთხვევაში ექიმი, მოდი საკისრო კვეთა ხო არ გავაკეთოთ და გარკვეულწილად შეიძლება იმ რისკების დაზღვევის გამო აირიდოს თავი, მაგრამ საბოლოოდ რეპროდუქციულ გამოსავალზე სწორედ ეს არასაჭირო ჩარევები და არასაჭირო საკისრო კვეთები ახდენენ. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ დღეს მოახერხეთ და მოგბრძანდით ჩვენთან. მადლობა, რომ ამდენი წლის განმავლობაში ერთგულად ხართ ჩვენს გადაცემაში ჩართული და ჩვენ არ დავარღვიეთ არც ამჯერად ტრადიცია და კიდევ ერთხელ უთხარით საზოგადოებას, რომ მაისის თვე ეძღვნება მთლიანად პრეეკლამსიის ცნობადობას და რომ პრეეკლამსიის ცნობადობის დღე 22 მაისი მართალია კონკრეტული თარიღია, მაგრამ ჩვენ ყოველწლიურად მაისში ვიწყებთ ამ თემაზე საუბარს, არა მხოლოდ ამ დღეს, არამედ მთლიანად თვის განმავლობაში ვცდილობთ ეს დრო და რესურსი გამოვიყენოთ იმისთვის, რომ გავახსენოთ ყველა ის შესაძლო პრობლემა, რომელიც ასოცირებულია პრეეკლამსიასთან, ან რომელთანაც ასოცირებულია პრეეკლამსია და მადლობა, რომ ამის შესაძლებლობა მოგვეცით და ეს ტრადიცია არ დავარღვიეთ. მაყურებელს შევახსენებ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლდათ მეან გინეკოლოგი პროფესორი მამუკა ნემსაძე. მე არ გემშვიდობები, წინ კვებით შუქნიშანი გველოდება. როდესაც ჩვენ საუბრობთ რეკომენდებულ და ფრთხილად გასათვალისწინებელ ნაბიჯებზე, ჩვენ გულისხმობთ კვებით გადაწყვეტილებებს, კვებით არჩევანს, რომელიც სხვადასხვა სიტუაციაში სიკეთის მომტანია, ნაკლებად საზიანო ან პირიქით მაღალი რისკის შემცველია. თუ ჩვენ ორსულებზე ვსაუბრობთ, აქ პასუხისმგებლობა ძალიან დიდია. და სწორედ ამით დავიწყეთ ჩვენ გადაცემა, როდესაც განსაკუთრებული პასუხისმგებლობით უნდა ვისაუბროთ თავად
საზოგადოების დამოკიდებულებაზე, ოჯახის დამოკიდებულებაზე აღარაფერს საუბრობ იმ განცდებზე, რომელიც აქვს მომავალ დედას. და თუ ჩვენ განვაზოგადებთ, რა არის ასეთ დროს რისკის მატარებელი კვებაში, აქ თავისუფლად შეგვიძლია ჩამოვთვალოთ ყველა ის ფაქტორი, რომელიც პრაქტიკულად ყველა გადაცემაში გესმით. დიახ, არასწორად შერჩეული მაგალითად ცხიმები. ცხიმები, რომელიც არის პროცესირებული, გადამუშავებული საკვების მოხმარებასთან დაკავშირებული, სტრაფიკობის პროდუქტები დატვირთული ჭარბად, ნაჯერი ცხიმებით, მცენარეული ცხიმების არასწორი ტექნოლოგიური დამუშავება და ასე შემდეგ. ეს შეიძლება იყოს არაუბრალოდ მსუყე და პროცესირებული პროდუქტები, არამედ შაქრით, მარილით უკიდურესად გადატვირთული პროდუქტები. ეს შეიძლება იყოს საკვები და შეიძლება იყოს სასმელი, რომელიც დატვირთულია ადვილად შეთვისებადი ნახშირწყლებით. სავსეა ფუჭი კალორიებით და პრაქტიკულად არ არის მასში საკვები ნივთიერებები, არც დედიკოსთვის და არც მომავალი ბავშვისთვის. როდესაც ჩვენ საუბრობთ კოფეინშემცველი პროდუქტების გამოყენებაზე, აქ ჰიგიენა განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, იმ უსაფრთხო ზღვრის გათვალისწინება, რომელიც ყველასათვის საყურადღებოა, ყველა ზრდასრული ადამიანისთვის, მაგრამ განსაკუთრებულ პასუხისმგებლობას უკავშირდება ორსულებში, თუმცა აქ უნდა იყოს ინდივიდუალური და სპეციფიკური მიდგომა, თუნდაც ქალის მგრძნობელობის გათვალისწინებით. როდესაც ალკოჰოლზეა საუბარი, ჩვენ შევთანხმდით, რომ ეს ის ნივთიერება, რომლის გამოყენება ორსულების შემთხვევაში პრაქტიკულად ნულოვანია. ფსიქოაქტიური ნივთიერება, რომელიც არაუბრალოდ დედის ნერვულ სისტემასა და თავის ტვინზე მოქმედებს და მთლიანად ორგანიზმზე შესაბამისად, არამედ შეიძლება საბედისწერო გავლენა იქონიოს ნაყოფის ჯანმრთელობაზე. ყველა ეს ფაქტორი არის მნიშვნელოვანი და საყურადღებო, თუნდაც იმის გათვალისწინებით, რა არის ზოგადი რეკომენდაციები ყველასათვის, რაც თავისუფლად შეგვიძლია ორსულებსაც გაუზიაროთ. მაგრამ საგანგებოდ მინდა გამოვყო დღევანდელ ჩვენ საუბარში მთავარი თემა. მთავარი თემა არის ის, რომ ორსულობა არ არის ქალის შეზღუდული ცხოვრება. რატომღაც დამკვიდრებულია სტერეოტიპი, რომ ორსული ქალი უნდა იყოს აქტივობაში შეზღუდული, ორსული ქალი უნდა იყოს სამუშაო პროცესში შეზღუდული, ორსული ქალი უნდა იყოს კვებაში შეზღუდული, წყლის მოხმარებასთან მიმართებაში უნდა იყოს შეზღუდული და ასე შემდეგ. ასეთი დამოკიდებულება არასწორია. და მე მინდა ახლა თხოვო ორსულ ქალებს. ჩვენ ორსულობაში ძალიან ამაყები ვართ. აუცილებლად იფიქრეთ ამაზე. ჩვენ დედობისთვის ვემზადებით. განა არის ამაზე მნიშვნელობაზე. ამაზე საყურადღებო, ამაზე საპატიო რამე ჩვენ ცხოვრებაში. და თუ ჩვენ ასეთი საპატიო მისიისთვის ვემზადებით, მაშინ ყველაზე მეტად გავიპრანჭოთ, ყველაზე მეტად გავაქტიურდეთ და ყველაზე მეტად მოვინდომოთ იმისთვის, რომ ჩვენი ჯანმრთელობა და ჩვენი შვილების ჯანმრთელობა იყოს უზრუნველყოფილი. არ დაგვაუწყდეს ფიზიკური აქტივობა. აუცილებლად მივაქციოთ ძილს ყურადღება, ვაკონტროლოთ წონა, იმიტომ რომ წონის დეფიციტი, წონის სიჭარბეც არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ორსულობაში. არც გადავაჭარბოთ ულუფას და არც უკიდურესად შევამციროთ. თითქოს ზოგადია ეს ფრაზები, მაგრამ გარკვეული ინტერვალებით დანაწევრებული კვება ქალებისთვის, როდესაც საკვები არა მოცულობით არის დიდი, არამედ თავისი საკვები ნივთიერებების დატვირთვით, ანუ შინაარსით არის ძალიან დიდარი და მსუყე, გვაძლევს აგრეთვე წინაპირობას იმისა, რომ ორგანიზმის წონასწორობა, დედის ორგანიზმის წონასწორობა შევინარჩუნოთ ნაყოფის ჯანმრთელობასთან ერთად. რატომ? იმიტომ რომ არაფერია იმაზე სახიფათო გადაწყვეტილება და იმაზე მიუღებელი, გაუმართლებელი გადაწყვეტილება, როდესაც უნივერსალურად ორსულობასთან დაკავშირებით ქალს ვთავაზობთ შეზღუდულ კვებას. იმიტომ რომ ეს შეიძლება მომავალში ბავშვის კუჭნაწლავზე ცუდად აისახოს. ან იმიტომ რომ მაგალითად ლაქტაციისთვის მომზადების პროცესში შეიძლება გაზები დაუგროვოს ბავშვს და ასე შემდეგ. ასეთი რეკომენდაციები მოკლებულია დასაბუთებას. ის რაც დანამდვილებით ვიცით, ქალს ორსულობაში არა შეზღუდული, არამედ მაქსიმალურად გაწონასწორებული, დაბალანსებული, რაციონალური კვება ჭირდება. და აი ასეთ შემთხვევაში ყველა კომპონენტს აქვს მნიშვნელობა, როდის მიირთმევს, რამდენს მიირთმევს, რას მიირთმევს. მაშინ თუ ლაპარაკობთ იმაზე, რას მიირთმევს ქალბატონი,
ჩვენ შევთანხმდით, რომ ის უნდა ბიოლოგიური საათის გათვალისწინებით, საკუთარი ინდივიდუალური საათის გათვალისწინებით გეგმავდეს რეჟიმს ნებისმიერი აქტივობისა და მათ შორის კვებისა. ულუფასთან დაკავშირებით შევთანხმდით, რომ ულუფა კი არ უნდა იყოს დიდი, არამედ შინაარსით საკვები უნდა იყოს დატვირთული საკვები ნივთიერებებით. და თუ ლაპარაკია რა ტიპის საკვები ნივთიერებებზეა ყურადღება გასამახვილებელი, უპირველეს ყოვლისა ეს გახლავთ ცილები. ცილები, რომელიც სასიცოცხლოდ ჭირდება დედასაც, ნაყოფსაც და ასეთ შემთხვევაში არ უნდა დაგვავიწყდეს ცხიმები, რომელიც ცხიმები აუცილებელი და სასარგებლო ცხიმები, განსაკუთრებით მიაქციეთ ყურადღება, რომ ომეგა-3-ის შემცველი პროდუქტების გამოყენება სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია დედის ორგანიზმისთვისაც და ნაყოფის ორგანიზმის განვითარებისთვისაც. კიდევ უფრო მნიშვნელოვანია გავითვალისწინოთ დიდი საკვები ჯგუფები, რომელთა ყოველდღიური ჩართვა ორსული ქალის რაციონში არის მნიშვნელოვანი. დიახ, ბოსტნეული არის ის ინსტრუმენტი, რომელიც შეიძლება დაგვეხმაროს მაშინ, როდესაც რატომღაც ჩვენ ვცდილობთ წონის წარუმატებელ მართვას. ანუ რეალურად წონის შემთხვევაშიც, დიაბეტის შემთხვევაშიც, არტერიული ჰიპერტენზიის შემთხვევაშიც რატომღაც ძალიან ადვილად მივდივართ შეზღუდულ კვების მოდელთან. არადა ქალის ჯანმრთელობისათვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ცილაც მიიღოს ადეკვატური რაოდენობით, ცხიმიც მიიღოს ადეკვატური რაოდენობით, ნახშირწყლებით, რომელიც გაფანტულია ბოსტნეულის შემადგენლობაში, ხილის შემადგენლობაში, მარცვლეულისა და ბურღულეულის შემადგენლობაში. სწორედ ამ საკვები ჯგუფების ურთიერთშეთანხმებული, დაბალანსებული, გაწონასწორებული გამოყენება არის უმნიშვნელოვანესი კომპონენტი, რომელიც ქალის ჯანმრთელობის შენარჩუნების წინაპირობას ქმნის და ასევე უზრუნველყოფს ნაყოფის ჯანმრთელობის წინაპირობასაც. არა უბრალოდ ხუთი ფერის, ხუთი ჯგუფის პროდუქტების გამოყენება, რომელიც არის ტრადიციულად ამ თეფშის სიმბოლოში დატეული, არამედ ცისარტყელა თეფშზე. აქ როგორც არასდროს აქტუალურია ეს მრავალფეროვნება, ცისარტყელა თეფშზე, ეს არის არა უბრალოდ ხატოვანი გამოთქმა, არამედ მრავალფეროვნება პროდუქტებისა, მრავალფერი საკვები ნივთიერებებით, რომელთა უკან არის დაშიფრული უკიდურესად აუცილებელი და სასარგებლო საკვები ნივთიერებები. ორსულის შემთხვევაში განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს წონასწორობას. ჩვენ შევთანხმდით, რომ ხუთი ჯგუფის ხუთი ფერის პროდუქტების გამოყენებასთან ერთად ცისარტყელას პრინციპის გათვალისწინება გვაძლევს საშუალებას მიღებული და დახარჯული ენერგიის ბალანსი კი არ დავიცვათ მხოლოდ, არამედ გავითვალისწინოთ, რომ ქალის ორგანიზმში ნებისმიერი უკიდურესობა ქმნის საკვები ნივთიერებების შეზღუდვის წინაპირობას. დიახ, თითქოს გვეჩვენება ბევრი საკვების მირთმევა კარგია ორსულისთვის. არადა ჭარბიწონა სიმსუქნეც ზუსტად ისეთივე შეზღუდული მდგომარეობა გახლავთ, როგორც წონის დეფიციტი, რადგან საკვები ნივთიერებების ნაკლებობა არის წონის ნაკლებობის დროსაც და წონის სიჭარბის დროსაც. ამიტომ დღევანდელი ჩვენი საუბარი ეძღვნება სწორედ შეზღუდულ მდგომარეობას ორსულებში, რომელიც გაუმართლებელი და დაუშვებელია ქალის ჯანმრთელობის ინტერესიდან გამომდინარე და ნაყოფის ჯანმრთელობის ინტერესიდან გამომდინარე. სწორედ ამ წონასწორობის კონტექსტში განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ქალის ორგანიზმში ნაწლავის მდგომარეობა. დიახ, ნაწლავის მდგომარეობა, რომელიც გულისხმობს რამდენიმე მნიშვნელოვან ფაქტორს. ქალის ანატომია ისე იცვლება ორსულობის დროს, რომ დიახ, ნაწლავი ზარალდება. ზარალდება ანატომიურადაც, ფუნქციურადაც. მაგალითად, წყლის არაადეკვატური მოხმარება ამ მდგომარეობას კიდევ უფრო ართულებს. მაგალითად, ქალის ნაკლებად მოძრავი ცხოვრების წესი ყაბზობის ტენდენციას კიდევ უფრო აძლიერებს. ამიტომ თუ გავითვალისწინებთ უკვე ჩამოთვლილ საკვები ჯგუფებს, წყლის ადეკვატურ მოხმარებას, ფიზიკურ აქტივობასთან, ცხოვრების ყოველდღიურ რუტინასთან ერთად, ეს შეიძლება იყოს კარგი საშუალება ნაწლავის წონასწორობის შენარჩუნებისთვის. მით უფრო რომ იმუნიტეტიც და გუნებგანწყობაც, მრავალი სხვა ფაქტორიც დაკავშირებულია სწორედ ნაწლავთან, ნაწლავის მდგომარეობასთან, რომელიც როგორც ყოველთვის ადამიანის ჯანმრთელობის წინაპირობაა და ორსულების შემთხვევაში ამას გადამწყვეტი მნიშვნელობა შეიძლება ჰქონდეს, რადგან სწორედ ეს წონასწორობა და ეს ურთიერთობა, ეს ჰარმონია ნაწლავის შიგთავსთან, ნაწლავის შიგნით არსებულ სამყაროსთან კეთილგანწყობილი ურთიერთობა არის წინაპირობა იმისა, რომ დედის ჯანმრთელობა იყოს
წონასწორობაში, ნაყოფის ჯანმრთელობა იყოს წონასწორობაში და ჯანმრთელ ორ სულთან ერთად ჩვენ ჯანმრთელი ნაყოფი და შემდეგ უკვე ჯანმრთელი ბავშვი და ჯანმრთელი ქალი ყვავდეს შედეგად. ეს იყო დღევანდელი ჩემი რეკომენდაციები. მე ამ სიტყვებით დაგემშვიდობებით ჯანმრთელობას და დღეგრძელობას გისურვებთ.